მწვანე ყუთის საშუალებით შეგროვებული მაკულატურის გადასვლა წიგნებში შეგიძლიათ. რომელი გადაცემის სტუმარია ამ პროექტის გამორჩეული მონაწილე თამუნა ქაჩლიშვილი. მოგესალმებით. მწვანე ყუთის პროექტებში ჩვენს გვახსოვთ, თქვა ვინც აი ამ ტელევიზიაში მუშაობთ, აქაც ჰქონდა ეს მწვანე ყუთი, მაგრამ როგორც ჩანს არ გაამართლა რაღაცა, ესე გამოხმაურება დიდი არ ქონდა, ამბობენ. ჩვენთან რა ვიცი, დღას და მუშაობს. ხო. პირველ რიგში მადლობთ სტუდიაში მოწვევისთვის და კარგია რომ ამ თემით დაინტერესდით. ჩვენ ანუ ეს ყველაფერი რაც თბილისის მერიამ გააკეთა, რა თქმა უნდა ძალიან კარგია, თუმცა ამას საწყისები კიდევ უფრო წინაწლებიდან მოდის. მე როგორც მაქვს ინფორმაცია 2011 წელს პირველად სპორტის და განათლების ახალგაზრდობის სამინისტრომ დაიწყო ეს ყველაფერი, თუმცა მე როგორც ვშება შთაბეჭდილება ხშირად ეს არის რაღაცა ეპიზოდური პროექტები, რაღაცას დაიწყებენ და შემდეგ გარკვეული პრობლემების გამო ჩერდება. ეს შემდეგ უკვე ალბათ თქვენც გაქვთ ინფორმაცია, ეს მაკუ ლიტერატურის პროექტი, რომელიც დაიწყო პალიტრა მედიამ, ძალიან კარგი პროექტია, იმიტომ რომ პრაქტიკულად ძველ წიგნებს მისცეს ახალი სიცოცხლე, მარტივად რომ ვთქვათ. და ეს სლოგანიც აქვთ პრინციპში. ჩვენ თვითონ საზღვაო ჰოსპიტალი ჩავერთეთ 2015 წლიდან ამ პროექტში. სულიად მოულოდნელად იშვა ესეთი იდეა, რომ ყოველდღე უყურებდით, რომ უამრავი რაოდენობის ქაღალდი ნადგურდება კლინიკაში, ხო ლოგიკურია. ალბათ ყველა სამსახურში. ყველგან, კი, სადაც ბიუროკრატია, ყველგან ნადგურდება. ვიფიქრეთ და გადავწყვიტეთ, რომ ჩავრთულიყავით ამ პროექტში. პირველი ჩაბარების აქცია ჰქონდა 2015-ის 4 აპრილს. ანუ იქამდე ორი კვირით ადრე დავიწყეთ პროექტი და პირველ ჩაბარებაზე 1400 კილოგრამი მაკულატურა ჩავაბარეთ. საკმაოდ დიდი აქტივობა იყო და გამოვიტანეთ სადღაც 250 დასახელების წიგნი. ეს წიგნები მე ფერიის ბავშვთა სახლს გადაეცა და გადავწყვიტეთ, რომ ანუ ჩვენც ეპიზოდურად რო არ შემოვფარგულიყავით, ეს პროექტი ჩვენთან დღესაც გრძელდება. ანუ ამის მერე დავდგით ეს ყუთები ძირითადად კლინიკაში და შემდეგ ასევე დავეკონტაქტეთ სხვადასხვა დიდ ორგანიზაციებს. მათ შორის იყო განათლების სამინისტრო, სხვა შორის საკმაოდ კარგად აქტიურობდნენ, ბოლო დროს ცოტა პასიურობენ, მაგრამ საერთო ჯამში აქტიურობენ. სხვა შორის რადიოში ჰქონდა შეხება. ანუ ეხა აქტიურად მიმდინარეობს პროექტი. პროექტი მიმდინარეობს, ამ შემთხვევაში უფრო ჰოსპიტალი აქტიურობს. ანუ დაახლოებით ცალკეული ორგანიზაციები და არა მასიურად. არა, ჯერ მასიურად ვერ მივეცით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩვენ მაინც სამედიცინო სფეროს ვემსახურებით, ეს უკვე არა სამედიცინო სფეროა. თუმცა გადაკვეთები არის, მაგრამ მაინც არა სამედიცინო სფერო, ამიტომ ძალიან დიდ რესურსებს აქეთ მე ვერ უშვებ სხვადასხვა მიზეზების გამო. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ვინაიდან 300 თანამშრომელია ჰოსპიტალში, მოდი ჩვენ გავაკეთოთ და გავაგზავნოთ. და პრაქტიკულად წელიწადში ორჯერ ვაბარებთ სადღაც 800 კილოგრამ მაკულატურას, ასე რომ კი, ვახერხო. სხვა ჩვენ სახლებიდან მოაქვს. ძალიან ხშირად სახლებიდან მოაქვს არა. როგორია ცნობიერება ადამიანების? ბოდიში იგა მე თვითონ ჰოსპიტალის თქვა ამ შემთხვევაში თქვენი მენეჯმენტმა მიუთითა თანამშრომლებს მათი თვისნობიერება ამ მაღლა ამიმართულებით და ეს ხო ძალიან კარგი. ანუ კონკრეტული თქვა საწარმოს თუ რაღაც დაწესებულების მენეჯმენტის მუშაობას აქ მნიშვნელობა ამიმართულებთ როგორც ჩანს. აუცილებლად, აუცილებლად, იმიტომ რომ ადამიანებს საქართველოში, რა ვიცი, მე რასაც ვაკურდები, ცოტა უჭირთ ისეთ იდეებზე კონცენტრება, რაც პირადად იმათ არ ეხებათ. ამ შემთხვევაში მე თქვენ ერთეული ადამიანები ამას ვერ გძნობთ. ვერც იმას, რომ გარემონად გურდება, ვერც იმას, რომ ამით შეიძლება კარგი საქმე გააკეთო. ამიტომ როცა მენეჯმენტი იღებს ამის პასუხისგებლობას, ბევრია დადვილია დიდ მასებზე გახვიდე. დაუშვათ ეს ჩვენი ორგანიზაცია, აგერ სხვა ჩაერთო, მერე სხვა და უკვე წარმოიდგინეთ რამდენი მოსახლეობაზე გადის, ხო ეს ყველაფერი. ძალიან ხშირად გწერენ Facebook-ზე, ასევე ამ საკითხზე, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა ასევე ფასიანი პოსტები ჩაშვებული ამ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა მოდის კითხვები ესე, რა ღირს მაკულატურა ჩავარდება? რა არის საერთოდ დაწესებულებები, რომელიც იბარებენ? კი, იბარებენ, ხო და ნუ ამის ახსნაც ხშირად გვიწევს, რომ იცით, ჩვენ ფულს არ ვიხდით ამაში და ეს არის ქვემო. საინტერესო ცნობიერება როგორია მოსახლეობის, იმიტომ რომ ზოგადად ყუთვეს ხედავთ, სადაც რაღაც ქაღალდს ვაგდებთ, ყველას გონია შარინაგვის სურნა. როგორ მოხერხეთ, რომ ჩვენს ყუთებს ზედა დიდი სტიკერები არის ხვანაირი ყუთები. ბუაშს არის, ბუაშ ტერიტორიაზე 3 ყუთი დევს, სადაც წერია რომ დახარისხებული, მაგრამ ამას არავინ არ იცის. ეს ერთი საკითხი, აი, არ ვიცი ხა რამდენი შეიძლება მაქედან გადახოვება. მე თვითონ მიჩნდება კითხვა მაგ ზუსტად სამცალთან დაკავშირებით. სად მიდის მერე ის დახარისხებული რაღაც რაღაც? არ არის დახარისხებული, შესაბამისად არსად არის. ანუ შესაბამისად არ მოყვება მაგ პროექტს შემდგომი ფიდბექი, უკავშირი, ხო, უკაც რაღაც ინგლისური სიტყვის. ჩვენ შემთხვევაში მოყვება აუცილებლად უკავშირი. ანუ ჩვენ ყოველ ჩავარებაზე ამას საკმაოდ დიდ გაშუქებას ვაძლევთ, რომ აი შენ რომ ეს რილი შეიტანე, ნახე რა კარგი წიგნებია და ნახე რამდენ ადამიანს მივეცი. ამიტომ ეს უზრუნველყოფს იმას, რომ თანამშრომლები მუდმივად მოტივირებულები არიან. მოდი არ გადააგდო, იქ ჩააგდე. და რა ვიცი, ავახერხებ, სადღაც 7-5 დგას თეს კლინიკაში.
და ნუ რა ვიცი, აქტიურად მიდის მაინც. ჩვენ პირადად ჩაერთეთ ამ პროექტში. ჩვენ ჩავერთეთ 2015 წლის 4 აპრილს იყო პირველი ესეთი მასიური გაშვება მაკულატურის. აი თქვენი აზრით, როგორც ვთქვათ, ჩვენ ვახსენეთ დასაწყისში ხეების მოჭრის წინა აღდგ იყო ეს ყველაფერი და რამდენად შეიძლება შეამციროს ვთქვათ ხეების მოჭრა კონკრეტულმა ესეთმა აქციებმა. მოდი ასე ვთქვათ, ალბათ პატარა წვლილს შევიტანთ. მე ვერ ვიტყვი რომ ამით ძალიან დიდ წვლილს შევიტანთ, მაგრამ რაღაცას ხომ მაინც გავაკეთებთ, მაგრამ ხეების მოჭრის შეჩერებას კიდე სხვა სტრატეგია ჭირდება. სხვა შეიძლება იყო ჩვენ ერთ-ერთი იდეა კიდე რომ გამწვანების აქციები გაგვეკეთებინა კლინიკის სახელით, მაგრამ ჯერ აი ისე იმიტომ რომ ეს არის ჩვენ ძირთადი აქტივები, მე ძალიან მიჭირს მარტო ამების კეთება. თანამოაზრეები სამწუხაროდ არც ისე ბევრია, მოხალისეები არც ისე ბევრია. ბევრი მუშაობა უნდა, მაგრამ აი ჯერა რომ თუ ყველა მოინდომებს გამოვა ეს საქმე. დღესაც აი დარწმუნდა ტელევიზიაში რამდენი ქაღალდი გაქვთ რომელსაც ყრით? ძალიან ბევრი. აი მარტივი პასუხი. შეაგროვეთ, წავიღებთ ჩვენ და მე კარგ საქმეს მოვაკეთებ. თქვენ ახსენეთ, რომ თქვენი ორგანიზაცია, ხოლო თქვენი ორგანიზაცია 800 ტონამდე ქაღალდს აგროვებთ. ეს ყველაფერი არის, ანუ ამის ტრანსპორტირება არის ყველაფერთან. ჩვენ თვითონ უზრუნველყოფთ ყველა. ანუ ორგანიზაცია უზრუნველყოფს. კი, ასე ვთქვათ, ეს ჩვენი კონტრიბუცია. ანუ არ არის არანაირი ორგანიზაცია. არა, გარდა მაგისა, ასევე თუ ორგანიზაციები ერთვება, ჩვენ ასევე უთხარით, რომ მოვა ჩვენი წარმომადგენელი მანქანით, ჩაალაგებს და წამოიღებს. ანუ ეს სერვისიც უზრუნველყავით, მიუხედავად ამისა, მაინც ორგანიზაცია მუშაობს. ორგანიზაციის კარგი მუშაობას ხედავთ ამათ. როგორ ფიქრობთ, აი ვთქვათ თუ მოხდა ისე რომ ქალაქის ქუჩებში დაიდგა ესეთი ყუთები, მაკულატურის გაამართლებს თუ არა? სწორი მენეჯმენტის შემთხვევაში გაამართლებს. აი უბრალოდ აი ყოველთვის მაგრამ ერთი ღარი სიგარეტის ჩაგდება უნდა. ხო, ანუ აი სწორი მენეჯმენტი ეგ არის ზუსტად. ყურადღება დაჭირდება აუცილებლად ვაკუთებს, რეგულარული შემოწმება, შეგროვება. შემოწმება ჭირდება ამ ყველაფერს და შემდეგ ამ ყველაფერს. ალბათ პარალელურად ცით. არალეურად თუ არ ვქენით, ისე არ გამოვა. თუმცა ბათუმს აქვს მაგის პოტენციალი. ბათუმს ძალიან ბევრი პოტენციალი აქვს და რა ვიცი, რატომღაც არ ექცევა ყურადღება ესეთ სოციალურ აქტივობებს ისე როგორც საჭიროა. სტუდენტების მეტი ჩართულობა, იგივე სამთავრობო სტრუქტურები რომ მეტად დაუდგნენ ხარში ესეთ პროექტებს, ექნებოდა ნამდვილად დიდი გამოწვევა. ალბათ დღის განმავლობაში ყველა საჯარო ორგანიზაცია თუ არასაჯარო ორგანიზაცია ალბათ ათობით ტონა ქაღალდს მოიყვანს ბათუმში და ეს ბათუმში. კი, ხო ბათუმში თქვა. იუსტიციის სახლი აბარებს, მე მგონი კიდე მაკულატურას, ოღონდ აი სადაბარებს ეგ ზუსტად ვერ ვარ. ხო, ჩაბარდა ამ ქაღალდში, სადაც აიღოს იმ ძალიან ბევრი. იყო მაგალითად ერთი ესეთი კითხვა, რომ ანუ ხო არის ზოგჯერ კონფიდენციალური საბუთებია და იმის ჩაყრა არ უნდათ. იგივე ამ პროექტს ჰქონდა ესეთი შეთავაზება, რომ ამონტაჟებდნენ სპეციალურ გამანადგურებელ ლი რაც არის ფურცოსო ჩადებ და შლის, ხო? ანუ ესე შეესთავაზეს, რომ კონფიდენციალური ქაღალდი. მე მახსოვს, იყო ეგეთი აქცია, ზუსტად არ მახსოვს, რომელი ორგანიზაცია აკეთებდა, ანუ მაკულატურის მაგალითად გაძლევდნენ ციგნებს. ანუ რამდენად ხდება თუ არის ეგეთი რაც აქცია. ეს არის 250. გასაგებია, მაგრამ ანუ მე ჩეულებრივი მოქალაქე. რამდენი უნდა მივიტანო, ანუ რა შეიძლება. ქენზია დამოკიდებული მარტივი სისტემა. ანუ რამდენი ამდენში გამიცვლიან. ანუ როგორ რეგულირდება? 1 კილოგრამი მაკულატურა არის 1 ნერგი. განფასება აქვს ერთგვარად ნერგი. შეკაძლავენ სპეციალურ დაგროვების ბარათს, ამ დაგროვების ბარათზე შენ აგროვებ ამას. შემდეგ უკვე ნერგების მიხედვით არის ციგნები განფასებული, მაგალითად ერთი ციგნი 10 ნერგი. შესაძლოა მიხვალ და 10 ნერგის ციგს ხარ მაგარი პროექცია, უბრალოდ წირდება, აი პირდაპირ ეს ფუსლები, რომელიც დღეს აღარ გჭირდება, აუცილებლად. აი ეხლა ერთი შენიშნა, აი მეორე მხრიდან შეგიძლიათ ჯერ კიდე გამოიყენოთ. ხო. და მე გადააგდეთ, იმიტომ რომ ეგეც სპეციალურს მაგასაც ცდილობთ ჩვენ რომ ანუ მეორე გვერდზე წავითვისოთ. ეს შეიძლება ხვალეს ეს გამოიყენოთ. არა, გვერდზე. Ну, არის ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად უნდა ქაღალდი გამოვიყენოთ, ზედმეტი არ უნდა დაუბეჭდოთ და რაც აღარ გჭირდება, ჩავაბაროთ. ეთან ხოლმე. ისეთ პუნქტებში, სადაც შეიძლება. მოკლედ, როგორც ხედავთ, პროექტი სჭირდება განვითარება და სჭირდება ძალიან ბევრი ორგანიზაცია, რომელიც ჩაერთვება და იქნება, თქვათ, ისეთივე მისაბაძი, როგორც თქვენი ორგანიზაცია. ამ შემთხვევაში, დიდ მადლობა იმისათვის, რომ გარემოს ხილდებით და ერთი კითხვა მაქვს კიდე თამონას და მაინც კი ერთი კითხვა მაქვს მაინტერესებს კიდე და მე პირადად დღეს ვაღიარებ დღეს მომოვედი სამსახურში რომ გადაცემას დაგემოვაროს ხდებოდა ვიკიდან კითხეს თუ იცი მწვანე ყუთის შესახებ სამწუხაროდ მე არ ვიცოდი და შემდეგ მოვიკითხე და ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცოდა ამის შესახებ შესაბამისად არის კამპანიაში აკლია ამ ყველაფერს პიარი აკლია ამ ყველაფერს გაშუქება და ასე შემდეგ და ასე ჩვენი გადაცემა არის პიონერი დღეს ამ საკითხში და მადლობა ჩვენ გადაცემასო გავაშუქეთ მადლობა ჩვენ გადაცემას და შესაბამისად თუ იგეგმება რაიმე სხვა კლინიკებთან თუ გაქვთ რაიმე კავშირები იმის შესახებ რომ მისამბაძი მაგალითად გახდეს სხვა თქვენი კლინიკა შეხოჭი და ასე შემდეგ ის როგორი სიტუაცია ანუ თავისუფლად შემიძლია სხვა კლინიკებთან დაკონტაქტება ამ საკითხზე მაგრამ ისე მივდივართ იქ რომ აი ყველა კლინიკა მაინც
მაინც გადართულია სამედიცინო საქმიანობაზე და პარალელური აქტივობები, რომელზეც ასოხისგელობას მე და ჩვენ გძნობთ, იმიტომ რომ ესეც ჯანმრთელობას უკავშირდება საომავლოდ, ხო? ის გარემო და ყველაფერი. თუ კი ყველა დაიწყებს ესე ფიქს, შეიძლება. ანუ მე ჩემი მხრიდან თუ დაუშვათ თქვენს პროექტს, თუ მიხედავთ ამ პროექტს ცოტა სხვანაირად, დაგპირდებით აუცილებლად იმას, რომ დავეკონტაქტები სხვა კლინიკებს. დიდი მადლობა. ტელევიზიაში დავიდგება გვერდში კლინიკების გარდა. ჩვენი კლინიკები ჩვენი ელჩი ამ მიმართულებით. ნამდვილად შეგვიძლია კლინიკების ჩართვა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. თამარ ხაშლიშვილი იყო ჩვენი სტუმარი.